ბათუმის დრამატული თეატრის დასია ხო საგასტროლო ტურნეში იმყოფება, ისინი თბილისში არიან და სულ მალე თბილისელ მაყურებელ საშუალება მიეცემა იხილოს სპექტაკლის სოფელსა შინა. ჩვენი მერინაკაშიძე გვერდება ხო დედაქალაქიდან, ის დასის წევრებთან ერთად იმყოფება, მსახიობები გაგუზიარებენ თავიანთ ემოციებს და მოლოდინებს. მოგესალმებით, მერი. შუადღე მშვიდობის. მოგესალმებით, ეს ბიჭები. გესმის. როგორი ემოციები, როგორი განწყობა? ასე რომ, ფაქტიური განწყობა დედაქალაქში, ამით ხელს ვიწყობს, ჩემ კოლეგებთან ერთად საათს არ განწყობაზე ვარ, გვეთყობა კიდევ არ და მე და კოლეგებთან როგორი ამოწყობთ ისე. და მოგეწოდებს. ინფორმაციას დასწოთან დაკავშირებით 28 აპრილს საღამოს 7 საათზე რუსთაველის თეატრში იქნება სპექტაკლი მიხეილ ჯავახიშვილის პიესის მიხედვით შეწყვეტილის სოფელსა შინა. ჩემი უჭირესი კოლეგები იღებენ მონაწილეობას და მინდა ეხა თითოეულ მათგანს გამოგვითხო ის ემოცია, ის განწყობა, დამოკიდებულება, რითიც ისინი არიან ეხლა და ცნობენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ დღეს რეპეტიცია თვალ უკვე სპექტაკლი აქვს და ნახოთ ან ესეთი დადებითი ემოციებია, მოკლედ, რაღაცა განწყობა გქონდა ძალიან ამახლებული და გიგზავნით ამ განწყობას, როლს რაც შეეხება გაგვიზიარე, შეიძლება დამოკიდებულება. როლს რაც შეეხება, ეს როლი არის ძალიან საპასუხისმგებლო და ვიტყოდი იმას, რომ არც თუ ისე მარტივად შესაძლებელი. როგორ ვასრულებ განაირად, ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ მე როლის მიმართ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ვცნობ, იმიტომ რომ თამაშობ გოგონას, რომელიც არის უცხოელი და მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე ხდება მსხვერპლი, ძალიან უსამართლოდ. და არ ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ აი ამ სიტუაციაში, ამ ომის, ამ უსამართლობის და ამ ქალაქის პერიოდში ძალიან ბევრი ადამიანი ხდება უსამართლოდ. მინდა აღვნიშნო, ეს თავი რომთან ერთადაც ხამე ზივარ არის თეატრის ახალგაზრდა თაობა, უნიჭიერესი და თითოეული მათგანი ჩვენ თეატრისთვის არის ახალი სისხლი და ხორცი და შეიძლება თეატრი კარგი ნიჭიერი არტისტებით. მიშა და მინდა გადავიდე, მიშა, რა მოლოდინები გაგაყვებს ხიდან? როგორ ფიქრობ, როგორ შეხვდებიან აი ამ სპექტაკლს? მოგესალმები, მერი ფოთი. მოგესალმებით თქვენ. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოლოდინებს, რაც შეეხება განწყობა მაქვს ძალიან ამაღლებული, იმიტომ რომ ვარ გასტროლზე, ვიმყოფები დედაქალაქში და უნდა ვითამაშო რუსთაველის თეატრში. ეს ჩემთვის ძალიან დიდი ნაბიჯია, ჩემთვის ძალიან სხვა ეტაპია და ემოციურად ძალიან დაგვიტვირია ჩემთვის. რაც შეეხება როლს, რა ვიცი, გონია რომ რაღაც მიახლოებით იმ როლს ვასრულებ, რაც მინდოდა რომ გამეკეთებინა. და ერთ-ერთი როლია ჩემთვის რთული როლი ძალიან და ესეთი გიჟის როლი გქონდა რა. და დათქმებული ვარ რომ შევეცდები და შევძლები იმას რომ მაყურებელს აღმატებებს გისურვებ და არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო, აი ესე არ დაგტოვა და ჩვენთან ერთად მოვიდა ეს ჩვენს ვერტიკიყო და ვიხარია დიდე ორი სიტი დალოცე აკადემიაში ალბათ რუსთაველის მიცემაში რამდენიმე სპექტაკლი ეს არის ყველა ფერსოთავე დავალება ნაციონალურ თეატრ ქართული ცოტა ჩარტებიან ვერტიკები რომ უძინარია უძინო საოცარი ფანტასტიკური განწყობა გასტროლზე და ამიტომ მე ყველაფერი მაქვს და მინდა თქვა რომ ბედნიერი ვარ რომ ეს ხალხი არის, ეს აი ეს ახალგაზრდები, ჩემი გიორგი თორნიკე, ჩემი ბიშო თამარი, ეს ახალგაზრდა აღარ ვარ ხო? აა შეიძლება ახალგაზრდა.
ეს ხალხი არის დღეს ჩემ კოლეგები ჩემთანდა დამთიაში, სადაც მე მართლა მითამაშე ძალიან წარმატებული სპექტაკლი რა. მერი ალბათ იმათი რაღაცა ლოცვა და ბათუმის დრამატურგიაც ძალიან დიდ წარმატებას ამ სერიოზულ გასტროლებზე. ნამდვილად და არ მინდა გამორჩეს ჩემი უნიჭიერესი კოლეგა, ასევე გიორგი კუროსავა, ორი სიტყვით რა ემოციებს ელოდებ. იო, და დამოკიდებულება გაქვს ეხლა? შენთვისაც პირველია ეს გასროლი რუსთაველის თეატრში. და როგორ მეორეა, რუსთაველის თეატრში პირველია შარჩანუყავი თეატრი, ხო? როგორც მოსულა. ნარმალურად, როგორც ესე. ხო, რუსთაველის თეატრში პირველია და მეტნიერი ვარ, დიდი ემოციებით ვარ დაფუძნებული და ეცოდი მაგ როდის გამოდის რეპეტიციას და როდის უთამაშებს სპექტაკლს. იო, პერსონაჟი რა შეიძლება? ხო, ჩემი პერსონაჟი არის ერთი ახალგაზრდა და მოუსვენარი ბიჭი, ცანცარა. რომელიც რუსთაველის როლს და არის თავი პერსონაჟის შარვას კომაგი, რომელსაც დაგება თავიდან ბოლომდე. ერთადერთი სანამ შარვას შეიძლება ფიზიკურად ვერ არის ჩვენთან ერთად, მაგრამ ხოლმე ახლა. ვაფშე და ესეთი ინფორმაციით გემშვიდობებით. წარმატებებს გისურვებთ. რა, აუცილებლად დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებლისგან უამრავი ემოცია იქნება და ჩემი კოლეგები წარმატებით შეასრულებენ იმ მოვალეობასაც მათ ეკისრებათ. ფოტოჟურნალისტი თქვის ყველა ბილეთი გაყიდულია. დარწმუნებული ვარ, მე წარმატებები მინდა გისურვოთ. ყველა ბილეთი გაყიდულია. მათ შორის თბილისის თეატრის მაყურებელი შეიძლება შედარებით კრიტიკული იყოს, თუმცა თბილისში არსებობს ასეთი აზრი, რომ ბათუმის თეატრი არის გამორჩეული და თან სამსახიობო კასტი, რომელიც ყავს თეატრს. ამიტომ წარმატებებს გისურვებთ ისევ და ისევ. წარმატებები ამ უნიჭიერეს და არაჩვეულებრივ ადამიანებს.